2022 წლის დეკემბერში წინასწლის შესაბამის პერიოდთან შედარებით რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა 11% შეადგინა, ხოლო 2023 წლის საშუალო რეალური ზრდა 10.1%-ით განისაზღვრა. მონაცემებს სტატისტიკის ეროვნული სამსახური აქვეყნებს. უწყების ცნობით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა: მშენებლობა, დამამუშავებელი მრეწველობა, ტრანსპორტი და დასაწყობება, საფინანსო და სადაზღვაო საქმიანობები, ვაჭრობა, სასტუმროები და რესტორნები. კლების ტენდენცია დაფიქსირდა უძრავ ქონებასთან დაკავშირებული პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობების, ელექტროენერგიის, აირის, ორთქლის და კონდიციონირებული ჰაერის მიწოდების დარგებში. Სახეზე გვაქვს საქართველოს ეკონომიკის 11%-იანი ზრდა, შესაბამისად 2022 წლის წლიური მაჩვენებელი გახლავთ 10.1%. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით ყველაზე დიდი წვლილი შეიტანა მშენებლობის, დამამუშავებელი მრეწველობის, ტრანსპორტის, საფინანსო საქმიანობის, ვაჭრობის და სასტუმროებისა და რესტორნების სექტორებმა. 2022 წლის დეკემბერში ქვეყანაში დარეგისტრირდა დაახლოებით 6400 ახალი საწარმო, რაც 41%-ით აღემატება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს.